Mas merera Eurovizii dan da prunda zemot xsenebu konkursi azri ertkholda 70-ot da apiksira. Tvaro mam temaze saubers agarapirebs da ekranebidan tsotakhnit gakra. Magram es imas ar nishnabs rom Nina Sublatis chemokmedeba ert adgilas dgas. Lamazmani siakhleebit Radio Fortunas Tata Sadradzis gadatsema Art FM-shi etsvia. Shemsrulebeli simgrebs akhali albumistvis tsers, romlis gamoshobis tarikhits jerjerobit utsnobia. Amjeradats Ninasdan ertad krebulze misi meugle Georgi Shamanauri mushaobs. Titkmis ori წელი არის მე და გიორგი ერთად ვაკეთებთ მუსიკას და პრინციპში არაფერი არ გაუმეშვია ისეთი რაშიც ანუ ერთად არ გვრაზეც ერთად არ გვემუშავე. Შესაბამისად ეხლაც ამ ალბომზეც და EP-ზეც და ასე შემდეგ ერთად მუშაობთ. Ალბათ ადრეც რაღაც პირველი ალბომი და რაღაცებს სხვანაირად შეხედა, მაგრამ ეხლა ახალი პროექტები ბევრად საინტერესოა, კიდე რაღაცებს გეგმავთ და მოკლედ პრინციპში სულ ერთად ვართ. Video urgulis gadaqeba jerjerobit dagegmili ar aqs, magra misi vizualuri monatsemebidan gamomdinare klipi Ninasdvis gansakutrebit momgebiani ikneba. Bolos lamazmanma video simgherase Dark Desire Big Cake Studios-tan ertad gadaigo. Garda amisa musikosis angarishse Lasha Kicks-tan ertad gadaghebuli Britney Spears-is Toxic-is coveria. Ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს, რომელზეც ვისურვებდი რომ გადამეღო და ალბათ როცა მოვრჩები ამ ყველაფერს და უკვე საბოლოო რაღაც რიცხვი მექნება სიმღერების, რომელსაც ვიტყვი ალბომში უნდა შევიდეს, ალბათ რაღაც ერთს გადავიღებ. თუმცა ძალიან რთული თემა არის ჩვენი რეალობიდან გამომდინარე ამ კლიპების გადაღება და შესაბამისად მიჭირს მეც ამ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ალბათ რაღაც ისეთ საინტერესოს და კრეატიულს აუცილებლად გადავიღებ. Ამჟამად არც ერთ ლეიბლთან არ თანამშრომლობს. Გარკვეული პერიოდის განმავლობაში Bravo Records-თან ერთად მუშაობდა, მაგრამ თვლის, რომ სხვადასხვა კომპანიებთან კავშირი მის პროფესიულ თავისუფლებას ზღუდავს. Ძალიან ბედნიერი ვარ იმ ფაქტით, რომ არც ერთ ლეიბლთან, არც ქართულთან, არც უცხოურთან შეხება არ მაქვს, იმიტომ რომ რაღაც მაინც ლიმიტირებული არის, მაგალითად დრო, მაგალითად შემოქმედება და ასე შემდეგ. Და მე იმ ტიპის არტისტი ვარ, რომელსაც როცა უნდა დაწერა, მაშინ წერს, როცა რაღაც სურვილი აქვს, რომ პერფორმანსი გააკეთოს, მაშინ აკეთებს და ასე შემდეგ. Იმიჯებს ძალიან ხშირად იცვლის, ჯერ იმიტომ რომ ყველაფერი უხდება. Zogadat ცვლილებები ძალიან უყვარს. Ცოტა ხნის წინ თმაც ითვლად გადაიღება. Შემდეგ შავი ფერი დაიბრუნა და ვარცხნილობა შეიცვალა. Ამჯერად შედარებით ბუნებრივი იმიჯი არჩია. Პირალა არ არის, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ გვქონდა მყირალა და ცოტა მომბეჭდა. ანუ არ ვფიქრობ რომ რაღაც პროექტში მომარგეს, ესეთი მივედი, ისეთი ვიყავი უბრალოდ და ისეთივე გამოვედი. თუმცა რაღაც მიყვარს სრულებები, ვფიქრობ რომ საჭირო არის, იმიტომ რომ რაღაც სიახლე არის, თერაპიასავითაც არის, როგორც მაგალითად შოპინგი და ასე შემდეგ და ეხლა პრინციპში აი ესეთ განწყობაზე ვარ და ამ ფერის თმა მაქვს. Ხედავდი იმისა, რომ ევროვიზიიდან ჯილდოთი ხელდამშვენებული ვერ დაბრუნდა და უნდა აღინიშნოს, რომ მამაში ნინა ყველაზე ნაკლებადაა დამნაშავე, კონკურსის შემდეგ მომღერლის ინსტაგრამს ათასობით ფოლოუერი გამოუჩნდა. ჩვენთან ერთად მუსიკოსსაც უყურს, რომ სოციალურ ქსელში მის გვერდზე ძირითადად უცხოელები აქტიურობენ. Eurovizis mere rats xteba es aktivroba zirtad utsxvelebisgan upro aris vidre kartvelebisgan ratomgats da mat shoris Instagramzes nu rats sheitsvala es aris is rom ratkhona zan bevri utsxveli msmeneli qvas da sasiharlo fakti aris ro da akhlobit erti tvis cin chemi ert-ert simgra Dark Desire iqo latviuri iTunes-is top chart-ebshi florsde me 13 tu me 4 adgilas da nu moqlet zan iset kargi gamokhmaureba ak zirtadat vin tsqidulobs da aso tvkat aris msmeneli chemi shemokmedebis es aris utsx ყველი მსმენელი და რა თქმა უნდა ძალიან მოხარული ვარ. ჯერჯერობით მასშტაბურ კონცერტს არ გეგმავს. Ახალ სიმღერებს აგროვებს და სავარაუდოდ თაყვანის მძემლების წინაშე ახალი ალბომის გამოსვლის შემდეგ წარსდგება. შეგახსენებთ, რომ ნინას ანგარიშზე ერთი მუსიკალური კრებული Dear to be Nina Subladia, რომელიც Bravo Records-თან ერთად 2014 წელს გამოსცა. ცოტა ხნის წინ კი მისი ერთ-ერთი სინგლი Dark Desire ლატვიური iTunes-ის ჩარტებში მოხვდა.